რომ საერთოდ მიყვარს ანტიკური ხანა. ძველი რომი. ეს იქნება რომელიმე ცეზარიან, რომელიმე ირიკოს რომი. კეისარის პერიოდის, იულიუს კეისარის პერიოდის. აი ოვიდიუსი მაგალითად. 18 წელიწადის სულ რაღაც მოვლენებზე ათმობილი მართალი. იმიტომ რომ ну, ყოველი რაღაც ნაბიჯი ახალი მოვლენა იყო შემთხვევის. იგივე, ну, დაწყებული თქვა ჯერ ჩემი გაჩენა. და მე ну, არ ვიცი რა, ესე ძალიან მიჭირს ამის თქვა. ну, 1000 რაღაცა, მოკლედ დაწყებული ბავშვებიდან აქამდე მოხსეული. 1000 ფელმანი და 1000 დიდი მოვლენა, რომელიც ესე იგი, ყველაფერი მოვლენაა რა, ახალია ყველაფერი. ჩემი პროფესია, აი დღევანდელ დღეში არის, ესე იგი, ყველაზე მთავარი რამ, რაც კი მაცხოვრებს. ეს არ არის დიდი ხანი, ეს არის სულ 2 წელიწადი. ან 1 წელიწადი, უფრო სწორედ რო ვთქვა. და მოკლედ არ ვიცი, მე ინტერესები აღარავით არის, აღარ დამში ჩემი საქმის გარდა. აი ძალიან მიხარია. ჩვენი მამების თაობა, უფრო ისეთი უბედური თაობა იყო, ესე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ 1000 რაღაცეები, ну, ჯერ ისე კი ომი. ომი იყო მათთან და ჩვენ დავებადეთ ესეთ ну, про парте дагия самқароში, ვიდრე შენი мамები. თქვენი თაობის რათვის ამები არ მოხდა? ხო, ძალიან ბევრი რამ. აი თუნდაც ის რომ ყველა შევსავით და ჩემი უმეტესობისნაირად არ არიან საქმე დაგავებული. რა გადაუწყვეტელი პრობლემა დგას თქვენს წინაშე? გადაუწყვეტელია მოკლედ თვითონ ჩემი თავი ჯერ. აი ესე შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ისეთ პერიოდში ვარ ახლა, ისეთ ასაკში, რომ მოკლედ აი ახლა იწვიდება ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. ჩემი მომავალი ეს. ან უნდა წარმოვიდგინო ჩემი თავი მაღალ მწერვალზე, ან ძალიან დაბალ. როგორ გინდა რომ წარმოვიდგინო? ნუ ალბათ თქვენს მიხდები. მაგრამ ამას მუშაობა უნდა და მეტი არა. საქმე.